არ ვიცი როგორ დავიწყო, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხი მეკითხა ხალხო რომ ქართულად ჩამეწერა ერთი ვიდეო ხო და get ready with me, მაგრამ ჩემ შეყვარებულს ხვდები. Okay, უნდა ჩავიცვა ეს baggy jeans, ეს top უნდა დავიტოვო და ეს უნდა ჩავიცვა, რადგან უხდება. და ეს არის ჩემი შარვალი. ჯაკეტი უნდა ჩავიცვა, ეს არის Peppermio. ეს არის Topshop. შარვალი არის Cotton On. არ ვიცი ეს ჩემთვის წავიღო თუ არა. Okay. არა უშავს, მე მგონი კარგია. არ ვიცი რა ფეხსაცმელი ჩავიცვა. ეს ახალი ფეხსაცმელი მაქვს Bershka-დან. მომეწონა რომ Pinterest-ზე ნახულობდი, მაგრამ ეხლა რომ ხედავ, თითქოს ესეთი ფეხსაცმელია, რომ ჩემი ბებო ჩაიცმევს. ეუ, არა. ეუა. ასენი? Timberlands? შეიძლება მივიდეს? შეიძლება არა. ცოტა მიჭერს ეს ფეხსაცმელები, რადგან ერთი წელია არ ჩამიცმევია. Zara's perfumes არის best. ძალიან კარგი არის. ეს არის ჩემი outfit. შეიძლება შემცირდეს, მაგრამ არა უშავს. ძალიან მაგარია. თითქოს basic არის, მაგრამ კარგი. Anyways, კარგად.